Also, пожалуйста, отвечай, когда бьем заклад, и когда гетам, когда мне тут. А ты как иду, от мокла, пиле. А ты мне гадал, как ты за это, когда ты. Куда ты идем, когда ты идешь? А, по мере, цели. И хоть нам иди, как ты, аки. А, ты не угадал, как ты, как ты, как ты, как ты, как არ გვაქცევენ ყურადღებას. ვის უნდა მიმართ ყველა არჩევნებზე? არჩევნებს აი ახლა გადათხარეს. გზა და ჩაყარეთ ტუბები და გაჩერებული არის. როდის იქნება ეს გაზი ხომ უნდა მიცოდეთ? 8 წელია ტყილებში ვარ და ხომ უნდა მიცოდეთ როდის იქნება ეს? არასდროს არ იქნება. არასდროს არ იქნება, გვითხარ არ იქნება. იქნება ლეილა. ხუთიზე. მიზეზი გვინდა გაზი დეიდა შემოგევლოს. გვატყუებენ 8 წელიწადია. არის დარჩენილი რაცხა პატარაზე. სულ ცოტაზე და არაფერია. რომ მოხვიდე ხო ერთი ქაყავას ვერ მოგიდო. ბაკურაძე ანგელინა. არ დაგვიტოვები არც ერთი ინსტანცია. თუ კი რამე შეიძლებოდა, სოკარშიც ვიყავით. გუბერნატორიც შევაწუხოთ. ყველა, მაგრამ საერთოდ ისეთ პასუხებს გვაძლევენ, რომ ხალხს არ ვერ დააკმაყოფილა საზოგადოება ხალხი და გამოვიდნენ ახლა და ითხოვენ. უნდებიან გაზი, 8 წელიწადია უკვე. სოფელ ოზურგეთში გაზი არის, ნაწილში, ვისაც პატრონი გამოუშდა, ვინც გამოშთა ვიღაც ვინმე პატრონიანი იმათ უბანში არის გაზი დანარჩენი დატოვებულია სოყოლა ხალხი ეთხოვს გაზს ესა მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ახლა ვარ ხუთიც იმას ვისაც დატოვებულია, ვინც დატოვებულია უგაზოდ, საოლქოს გადაკეტავს და არჩევნებს არ ჩაატარებიებენ. ეს იქნება ჩვენი მოთხოვნა, რომ ნუ გაგვაკეთებიებენ ასეთ რაღაცას. იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვართ, 21 საუკუნეა, პირველი სოფელია ოზურგეთთან ახლოს, სადაც გაზი დატოვებულია და გომში, ნაგომარში და იმებში გაზი გაყვანილი. ეს როგორ შეიძლება? არა და პატარა ბავშვები ვით გვატყვილებენ. გვეუბნებიან, იქნება, მოვბრუნდებით, არ არის. ერთი აქცია გავაკეთეთ ამ ერთი 3-4 თვის წინ დაიწყეს პატარა მონაკვეთი ჩაყარეს გაჩერდნენ. იქნება მონაკვეთობით რაღაცა გავაკეთებინო და ჩვენც გვეხსოს 21 საუკუნეში გადავკეტავთ ყველანაირს გინდა სატრანსპორტო და გინდა რკინიგზის გზას აუცილებლად. იმიტომ რომ დავიღალეთ თავრობის ტყუილებით დავიღალეთ. ხვენი ერთი ნონა კვერღელიძე. ხვენი ერთი გადავიდეთ. ახლა პოლიცია რა თქმა უნდა ისინი
შეხვედრის შემდეგ მე არ დაკმაყოფილდები ამდენ სიმცროვით. ვერ დაკმაყოფილდები ახლა მაგან ძალიან ტკბილად და შეგნებულად მელაპარაკა რა თქმა უნდა, მაგრამ 5-6 წელია ამ ტკბილი შეხვედრებით წყვილდებით ხალხი. ვარ თუ გაზოთო თხოვლობ გას. არ თხოვილობ არაფერს. გვიჭირს თუ ვილხინთ ჩვენი გადახურული ჩვენ
ვაკმაყნობილებს, რაც არის საერთოდ სოფელში მოსული, გაზით ახლოს არის მოსული გაზი, თხოულობთ გაზს. თქვენი მოთხოვნა თუ არ დაკმაყოფილ და რას მოიმოქმედებს? არჩევნებს არ ჩავაბარებ და ეს სიტუაცია იქნება ისევ ისე. გადავკეტავთ გზას, დავახურებ წესრიგს, ვინც ხა შეურაცხყოფას მომაყენებს, ვარესი თქვა შეიძლება? ბოდიში ვიხდი ყველასთან, ძალიან დიდ ბოდიში ვიხდი, ყველანაირად აღელვებული ვარ. ხო და თხოულობ გაზის. არ ჩავატარები არჩევნებს, ყველა ამომიდგება მხარში, მთელი სოფელი გადავკეტავთ გზას, გადა არჩევნებთან დავდგები კარებს, დავდგები არავის, ან და ყველას გადაუსვამ ხაზს. თავარი მაგისტრატი გადაკეტდება, შეიძლება ამის კარების გადამჭედოთ. გოგოტიშვილი ნათელა. თქვენ თუ ხართ საქმის ყურში და როდის მოუყვარდებათ? კი ბატონო, საქმის ყურში ვარ. ჩემთან მოსახლეობა იყო მოსული ამთვის 12 რიცხვში. როდესაც ჩვენ შევთანხმდით, ველაპარაკეთ სოკარის ხელმძღვანელობას, რომელმაც გითხრა, რომ დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში ისინი გააკეთებდნენ ორგანიზებას, იქ არის რაღაც იურიდიული პრობლემები თვითონ კერძო კომპანიას. ჩვენ არ შეგვიძლია არც ვაიძულოთ, არც რაიმე ვთხოვოთ კერძო კომპანიას. უბრალოდ არის კომპანიის პირად ინტერესში, რომ ფული დახარჯული აქვს, გაზიფიცირება დაასრულოს, პროექტი დაასრულოს, მოსახლეობა ჩართოს და მანაც მიიღოს შემოსავალი. უბრალოდ მოსახლეობაში მე რამდენადაც დღეს სიტუაცია შევატყე, ვიღაცა შეგნებულად ავრცელებს არასწორ ინფორმაციას, რომ მოსახლეობაში მღელვარება გამოიწვიოს და აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ ამის გამოძახილი იყო ეს ყოველივე. დღეს შევთანხმდით, ორშაბათს ველოდებით სოკარის წარმომადგენლებს და კვირის ბოლოს, როგორც სოკარმა განაცხადა, წარმოადგენს გეგმა გრაფიკს, თუ როდის დამთავრდება პროექტი, როგორ დამთავრდება და რანაირად იქნება შემდგომში გასთან მიმართებაში ამ სო